მოგესალმებით, ვიწყებთ ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის კიდევ ერთ სხდომას. დღეს გვაქვს ერთი საკითხი, კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის არჩევა, ამიტომ გთხოვთ კენჭისყრას, კი და თანხმობას დღის წესრიგზე. მადლობა. დღეს გვაქვს განსახილველი ფრაქცია ქართული ოცნების წარდგინებით ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის არჩევის საკითხი. ამ პოზიციაზე წარმოდგენილია ბატონი თორნიკე ფაღავას კანდიდატურა. თუ რაიმე სხვა საკითხი ან მასთან დაკავშირებით რაიმე არ გაქვთ რაიმე კომენტარი ან შეკითხვა, გთხოვთ რომ კენჭისყრით ხელის აწევით უყაროთ ამ კანდიდატურას. მადლობა ბატონ თორნიკე, ჩემი და კომიტეტის სახელით გილოცავთ თავმჯდომარის მოადგილის არჩევას და წარმატებებს გისურვებთ ამ საქმიანობაზე. რთულ საქმეს შეეჭიდეთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებით გაუძღვებით ამ პროცესს. ჩვენი მხარდაჭერა ყოველ შემთხვევაში ამ საკითხში ნამდვილად გექნებათ. დიდი მადლობა. ასევე ჩვენი მხრიდან, იმიტომ რომ ევროინტეგრაცია ეს არის ისეთი საკითხი, რომელიც არის ძალიან რთული, ძალიან ევროინტეგრაციის საქმეში გისურვებთ წარმატებას, იმიტომ რომ ეს არის ისეთი საკითხი, რომელიც ძალიან რთული არის. გასავლელად ეს არის საკითხი, რომელიც მოითხოვს ბევრ დროს, შრომას, რესურსებს და ძალიან ბევრი უწყების აქტიურ კოორდინირებულ მუშაობას და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ საქმეში ერთობლივი ძალის ხმევით ჩვენ მივაღწევთ მნიშვნელოვან პროგრესს იმ გზაზე, რასაც ევროინტეგრაცია ეწოდება, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების დაცვით და ჩვენი მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებით. დიდი მადლობა. სხვა საკითხი თუ არ გაქვთ, ან კითხვა, კომიტეტი დახურულად გამოაცხადოთ. მადლობა. მადლობა.